ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას მოითხოვენ მარუხისა და სოხუმის ქუჩის მცხოვრებლები. მოუწესრიგებელი გზის სავალი ნაწილი, როგორც ადგილობრივები ამბობენ, ყოველი გაწვიმების შედეგად ტალახდება. ტერიტორიაზე ასევე ავტოტრანსპორტო საშუალებების გადაადგილება ჭირს. ტროტუარებზე არც ქვაფენილები არის დაგებული. მათივე თქმით, მოძველებული საკანალიზაციო სისტემა სასწრაფოდ რეაბილიტაციას საჭიროებს. იგეგმება თუ არა აღნიშნული ქუჩების მოწესრიგება 2015 წლისათვის. თემაზე უფრო ვრცლად მაცნეს მომდევნო გამოშვებაში ვისაუბრებთ. ქუჩის მოწყობა გვინდა, რომ წესიერად იყოს, ტალახი გვახშობს, ზაფხულობით ტვერი გვახშობს, კანალიზაცია მოსაწესრიგებელია და ვითხოვთ, რომ გიგვიკეთო. კაცი შეხედავს ამას, შეიძლება თუ ასომე რატო წუწუნებული ისე კარგად ჩანს გზა, მაგრამ რო გაწვიმდება, ხო 5 სანტიმეტრს ვერ ნახავ, რომ იგი ტალახი არ იყოს. და ტალახია მოდობილი სულ. კანალიზაცია გაგვიკეთონ პირველ რიგში, რომ გქონდეს ჩვენ იმედი, რომ ასფალტი დაიგება. დავკვირდნენ, ტროტუარიც უნდა გაკეთდეს და ქუჩას უნდა მოწესრიგდეს, მაგრამ ჯერ საჭიროა საკანალიზაციო სისტემის გაკეთება. ისეთი ატალახებულია ქუჩა, ეს სოხუმის ქუჩა, მარუხის ქუჩა, არ გაივლება, მოკლედ, სუფთა მდგომარეობაში ქუჩაში ვერ გახვალ.